Ani şemdeki istumareki gahlaut. Serbetis sapatio consuli, businessmeni, momghrali da rastavria, zalian magari katsi momghrali datuna Sirbilaze. Ari n-am dat timis mizezilor, dres, asetucat, echlau cu pinta pilotul, e chisto, se ții, trutmeti, oțcațiani, pulmarili. N-am dat, nu am dat momentul. Ara, uțile, vlata. Simgerit, vezi ce mă voala, asetucat. A, uțile, dați-l în rogul, har, mit, har. Da, uțile, madluba. Etili, oșeni, pehi. Tidi, madluba, pilotul, deci, șen, moțovistuis. Țar, mi-o, oșeni, gadat, se masura, asta e, dacă s-a putut, argist, umrebi, caut. Da, e, humori. Stilopt. Maximal urat, asetucat sagamo, huchabati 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 sagamo, Rachteba, rambauia, da, rachteba. Magmi martulebiti. Ei, serbeci, aveți ustat, cartul de rebi chatar, da, scoata șori, zan s-a interesat, ansamblu herio, quartetis, armut genelii, da, zan lama zdrebi. Șef de cartul de rebi, zic, credic nebit bici. Ei, bato, nu? Asta e ce cu ansamblu, da, rachteba, ai stil optur, a gata, da, da, zic, cu ce e zori cu ecana, e tmanet, upromedat, gawat, snot, da. Culturul e cineva tot, turistul e mimartule, e cineva tot, business mimartule, e cineva, acolo pe strauit, ce stil pro, și am avali cu asta, cu oricui când ești oris. S-a interesat să acumuleze. Armate, v-ați ghișul. Armate, v-ați zugadat, ei ți s-a interesat. Dar dacă aveți maximul rot, stil pro, ce mi-l rog, avocat. Aici la Mithari, e simgera romelii, stresul de și astrolo, ala galag, e mi-a pitat pe noi, a zani, da, cargi versia, rizalia, șeni, zanul, sus. Da, ძველი სიმღერა. Ეს არის ძველი სიმღერა და სხვათა შორის საიდან წამოვიდა ინსპირაცია, ასე რომ ვთქვათ, мама ჩემის მეგობარი არის პაპუნა სვანიძე, მივესალმები აქ. მივესალმოთ, მივესალმოთ. საოცრად მღერის გიტარაზე, ზუსტად აი იმ თანმიმდევრობით, როგორც მე მაგ გაკეთებული. აჰა. ბათუმში მთელი ზაფხული ნუ ძალიან ისეთი რამოდენიმე ნუ ბევრი კონცერტი იყო და ბენთან ერთად გავაკეთე პროგრამა რა. აჰა. და საღამოს მივედი რეპეტიციანო დაღლილი ხარ და ჩამეძინა ტელევიზორზე და უცბად და ალაგალაგ ესე გამეღვიძა. რა მაგარი. აი უცბად რა რაღაცაა რომ გაგახსენდება და რეპეტიციაზე როგორც კი მივედი პირველი აი ბიჭებს უთხარი მე უთხარი აი ესე ესე და იქვე გაკეთდა რა სხვადასხვა იმ დღეს ქონდა კონცერტი და წარმატებით მოხდა პრემიერა. როგორც ჩვენ ვიტყვით წაიღო. წაიღო, კი, წაიღო. წაიღო და რაღაცა რა ვიცი, უამრავი ნახვა აქვს და ძალიან ისეთი გამოხმაურება აქვს და ძალიან მიხარია რა. მეც ნამდვილად ძალიან მომწონს კიდევ ერთხელ დავადასტურებ და მოდი გადავიდეთ ახლა რა ამბებს აგროვებდი რომ შეიძლება რომ მოხდე პატიკოსთან რომ პირდაპირ გადავიდეთ. ჩემ ძმაზე არის ბევრი ისტორიებია გივიკოზე და ბაბუა ჩემი ცხონებული ძალიან ისეთი კაცი იყო რა. Ძალიან აი გვემეგობრებოდა და როგორც ესე იგი და ნუ საყვარელი. ხო, მართლა გაგუზარდა და ეხა გივიკო ჩემზე 8 წლით პატარაა და იგი ეხა მაშინ გაჭირვების დრო იყო რაღაცა და გარაჟი ქონდა ბაბუა ჩემს და თავისთვის ოღონდ რა რაღაცა რომ მანქანასაც აყენა და გარეთ ვერ დააყენებდი მანქანას და შესაბამისად ველოსიპედები ძიგ ეყენა. Ნუ ველოსიპედები რო ეყენა, ისწავლა ხან ველოსიპედის გაკეთებაც ამ ბაბუა ჩემმა რაღაცა ის და გივიკოს ასაკიც რომ მოუწია ამ ველოსიპედზე დაждდებოდნენ ორივე და არტყავდნენ ერთ წრეს რაღაცა ისა და ნუ ესე იყვნენ მოკლედ მე უკეთებდნენ თელ ეზოს მე სამეგობროს გივიკოს და მთელი ესე ნუ ეს ძალიან ისეთი ამბავი გულამაჩუყებელი ის ურთიერთობა ქონდათ. გარდაიცვალა ბაბუა ჩემი და გივიკო პატარა არის და 40 არის ბაბუა ჩემის რა. აჰა. Და 40-ა და ნუ ეხა თამადობენ რაღაცა ის მიდი
გივიკო ზის და ხა თელი ჩვენ ვზივართ ხა აქეთ ყველანი უფროსები რა. ხანა ე რა кай იყო. ესე იწყებს აი ამ სიტყვით. ე რა кай იყო. ბაბუა ჩემის 40 ეს დაიმახსო. ხო და ხო აი ბაბუა ჩემთან რო გავდიოდიო ველოსიპედზე გამოიყვანდაო დაუშვებოდითო წავიდოდითო წამოვიდოდო ერთხელო გამიფუჭდაო ქუჩაში და ქუჩაში გამიკეთაო. Mereu garaj mi-e tot, ești mereu ce mi-e gobre, ești ucete, mi-e dau, dau, ce debodi tu, ești tot, ești tot, ești dau, ar trebui tot, te gace. E, rogor momena, trebuie la osipeti. Babu, ara. Rogor momena, trebuie la osipeti, ormod se cai. Oi, la miudio, de cam de rot, e rilsu, ești gabi, tu, era, eu, ise, șeput, are, ha, boclet, mă, ok, dar o gace, da, pauza, da, ești gindo, dar o ai ragață, e tot, da, cu la uite, როგორ მომენატრა ველოსიპედი? ოქროხა. ბატონო, ძალიან დიდი პატივისცემა ჩემგან. ასევე ჩემ პატა ძალიან მიყვარხარ. მიმართულებას, შენს გარემოცვას, შენს ასე ვთქვათ, ნიჭიერებას. დიდი მადლობა. ღმერთმა ხელი მოგიმართოს და სერბეთში რო ბიჭებო, ყველათ არ ყოფილა აქ. კი ბატონო. ამე სერბეთულსაც ისწავლია. აუცილებელია, გაუცილებელია. ამათ არაფერი არ გაუჭირდება. Amitom, ეხლა მე მინდა რომ ჩვენს ტელემაყურებელს დავემშვიდობო მომავალ ხუთშაბათამდე, რა თქმა უნდა, რუსთაველზე შევხვდებით საღამოს 10 საათზე, მაგრამდე კი გიტოვებთ ჩემს ყველაზე ამ ეტაპზე საყვარელ სიმღერას და დარწმუნებული ვარ თქვენსაც, ალაგ-ალაგ. Აბა, წავედი. დიდი მადლობა.